ცენტრალური საარჩევნო კომისია საარჩევნო რეჟიმზე გადადის და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან შეხვედრებს მართავს. უკვე გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, სადაც შემუშავდა რეკომენდაციები ბეჭდვითი სააგიტაციო მასალების განთავსებასა და პატიმრების ინფორმირებაზე. CSKO-მ კანონმდებლობიდან გამომდინარე ნორმატიულ აქტებზე მუშაობა თითქმის დაასრულა. უკვე განისაზღვრა CSKO-ში პარტიული სიების წარდგენის ვადები. ეს ჩვენ გამიხილავთ უცხოელი დამკვირვებლების რეგისტრაციის წესს, რომელიც საკმაოდ საინტერესო არის თავისი აქტუალობით. აღნიშნული წესი ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ მოხდეს ხანში უნდა მიიღოს და აი ეს პროექტი, რომელიც ჩვენ მოვაზადეთ, ჩვენ გვინდა გავაცნოთ პოლიტიკურ პარტიებს, მერე დღეს მოგვიანებით არასამთავრობო სექტორსაც გავაცნოთ და მათი შენიშნებისა და რეკომენდაციების გათვალისწინებით უკვე მივიღებთ ამ წესს. არჩევნების დანიშნვის შემდგომ პარტიებს და საარჩევნო ბლოკებს კეთილშობამდე არაუგიანეს 21 დღემდე ეკნება და წარმოადგენენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული სიები და მაჟორიტარი კანდიდატები. ოდნა განსხვავებული ვადაა დამოუკიდებელი კანდიდატებისთვის, მათ საინიციატივო ჯგუფებმა უნდა წარმოადგენენ საოლქო საარჩევნო კომისიებში განაცხადი არჩევნების დანიშვნიდან 3 დღეში და არჩევნების დანიშვნიდან 9 დღეში უნდა მოიტანონ სიები.